sali 6 i sala 6 ovde si pridratka, onda sam s informacijama ga mi da odborom სემინარში მონაწილეობდნენ ჩვენი მხრიდან სპენელების სახით არა მარტო საჯარო სექტორის წარმომადგენლები, არამედ კერძო სექტორის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა ადამიანები, რომლებიც საქმიანობენ უსაფრთხოების სფეროში, რაც შეეხება ტრენერებს, ჩვენ ყავდა ექსპერტები გერმანიიდან. Კერძოდ ესენი არიან გერმანიის შეერაღებული ძალების ლიდერთა სკოლის წარმომადგენლები, მაღალი დონის ექსპერტები. დღეს უკვე განხორციელდა დაჯილდოების ცერემონიალი. ჩვენთან სტუმრად იყო გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩი. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ახალი წარმომადგენელი გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის, იგი პირველად იმყოფება ჩვენს ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში, ის მიესალმა სწორედ მონაწილეებს, ჩვენ ერთობლივად გადავეცით სერტიფიკატები და რა თქმა უნდა ჩვენ გავაცნობთ ელჩს იმ საქმიანობას თუ რასაც ახორციელებს თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა, რამე თუ სწორედ გერმანია არის ლიდერი ქვეყანა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში ამ მნიშვნელოვან აქტივობაში. ჩემთვის დიდი პატივია თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში ვიზიტი. საქართველოსა და გერმანიას შორის ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატში უსაფრთხოების პოლიტიკა მნიშვნელოვანი მიმართულებაა, რაც ნამდვილად საამაყოა ჩემთვის. გერმანიის მხარდაჭერით ჩამოყალიბდა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ერთ-ერთი პროექტი თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა, რომელიც ახალი ინსტიტუცია და უსაფრთხოების სექტორში დასაქმებული თანამშრომლებისთვის ტრენინგებს უზრუნველყოფს. დღევანდელი დღეს სწორედ ამის ნათელი მაგალითია. მოწვეულმა ექსპერტებმა ქართველი მონაწილეებისთვის კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაცვის შესახებ სემინარი ჩაატარეს. გერმანიისთვის საამაყოა, რომ მხარს უჭერს თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლასა და ნატო საქართველოს არსებით პაკეტს. ამ მხარდაჭერას მომავალშიც გავაგრძელებთ. What can be done to defend them against